მოგესალმებით ქალბატონო ვიცესპიკერო პირველო ვიცესპიკერო და მივესალმები ჩვენს საზოგადოებას მედიას და თითოეულ ადამიანს ვინც თვალსადევნებს დღეს ამ სხდომას პირველ რიგში მადლობას გიხდით ნდობისთვის და მხარდაჭერისთვის ჩემთვის ეს არის უდიდესი პასუხისგებლობა გახდე საქართველოს პარლამენტის სპიკერი, თავმჯდომარე და უხელმძღვანელო ამ უმნიშვნელოვანესი საკონსტიტუციო ინსტიტუტის მუშაობას. საჯაროდ ვდებ პირობას, რომ ძალისხმევას არ დავიშურებ ადამიანებს საზოგადოებას და ჩვენს სახელმწიფოს პირუთვნელად, შედეგიანად და გონივრულად ვემსახურო. ამაში მაქვს თითოეული თქვენგანის ხარდაჭერის იმედი. დასანანია, რომ ამ რამდენიმე დღის განმავლობაში განვითარებულმა მოვლენებმა საბოლოო შედეგად მოგვცა ის, რომ ჩვენი თანამოქალაქეები, ახალგაზრდები და პოლიციელები არიან დაშავებულები. ჩვენი ფიქრი და ყურადღება დღეს პირველ რიგში სწორედ ამ ადამიანებს ეკუთვნით. ყველაფერი კეთდება და პარლამენტი ზედმიწევნით ყურადღებით იქნება, რომ მომავალშიც გაკეთდეს ყველაფერი იმ ადამიანებისთვის, ვისი ჯანმრთელობაც დაზარალდა მიმდინარე მოვლენების ფონზე. ვინც ალბათ გადაიხადა ყველაზე მეტი ფასი მიმდინარე მოვლენების გამო და იმის გამო, რომ ოპოზიციიდან ზოგიერთი უპასუხისგებლო პოლიტიკოსი აღმოჩნდა აგრესიული დღისწესრიგის წინა რიგებში. მე მინდა ასევე გამოხატო ჩემი თანაგზნობა თითოეული ამ ადამიანის, მათი ოჯახების, განსაკუთრებით ახალგაზრდების მიმართ, ვინც დაშავდნენ ამ მოვლენების შედეგად. გამოხატო ჩემი თანაგზნობა და პატივისცემა ჟურნალისტების მისამართით, ვინც ასევე დაშავდნენ მოვლენების გაშუქების დროს. გამოხატო ჩემი პატივისცემა პოლიციელების მიმართ, რომლებიც დაშავდნენ მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვის და სახელმწიფო ინტერესების, სახელმწიფოს უსაფრთხოების დაცვის მომენტში.